ესე იგი, სულ მიკვირდა, თუ კი შევხვდებოდი სადმე რომელიმე ქსელური კომპანიის წარმომადგენელს, ყველა აქებდა, საუკეთესოა, მსოფლიოში ერთადერთია, მსოფლიოში ანალოგი არა აქვს და სულ მიკვირდა, კაცო რა აქვთ ასეთი, ყველა ერთნაირად გაიძახის, საუკეთესოა, საუკეთესოა, საუკეთესო და ერთადერთია მსოფლიოში. და მეც რო დავიწყე ასე ლაპარაკი, მაგრამ ამას ტყუილად არ ვამბობ. და რატო? ნამდვილად, კომპანია Forever-ი, რომელიც აწარმოებს აი ამ ალოე ვერას წვენს, მართლა არის ერთადერთი კომპანია მსოფლიოში, რომელიც ფლობს მსოფლიოს ალოე ვერას პლანტაციების 80%-ს, არის მონოპოლისტი კომპანია და ისე როგორც ამზადებს ალოე ვერას წვენს კომპანია Forever-ი, ისე არც ერთი კომპანია დედამიწის ზურგზე არ ამზადებს აი ამ ხარისხის ალოე ვერას წვენს. აი ამ ბოთლში ჩასხმულია, რომ მოჭათ რბილობი, ალოე ვერას ფოთოლი რომ მოჭრათ და პირდაპირ ჭამოთ, შიგ თავში რბილობი, იმიტომ რომ ვიცით ხო, გარედან ის ტოქსიკურია და არ შეიძლება იმის ჭამა, მხოლოდ რბილობის ჭამა შეიძლება. აი ეს რბილობი არის ჩასხმული ალოე ვერას აი ამ ბოთლში. ზუსტად ანალოგი ბოთლის არის ჩასხმული აი ამაში. და ის არის ერთადერთი კომპანია, რომელმაც შეძლო და სპეციალური ტექნოლოგია გამოიმუშავა იმისთვის, რომ ალოე ვერას რბილობის ის თვისებები არ დაკარგულიყო და ჩვენამდე მოსულიყო. რა ვქნა, უნდა მეთქვა ეს.